უი, მე თქვენ უკვე მოგიყევით, რომ დედამიწიდან ძალიან ძალიან შორს ერთი პლანეტა არსებობს, სახელად კენდიტოპია. კენდიტოპია სუოდ ტკბილეულისგან შესდგება. იქ სახლები ვაფლის კედლებითაა აშენებული და სახურავებს ტკბილი ნუშის კრემი უსვიათ. ფანჯრები შუშის ნაცვლად გამჭვირვალე შაქრისგანაა. მინდორში კი ყველგან ლოლიპოპები იზრდება. ჰაერში იქ ტკბილი კარამელის და კამფეტის სუნი დგას. კენდიტოპიაზე არავინ არ მუშაობს და არც სკოლაში არ დადის. იქ ყველა მთელი დღე ერთობა და მხიარულობს. და აი ზუსტად ამ პლანეტაზე ცხოვრობს ბლოფსი. რა შვებ, გამოდი. ერთად ვითამაშოთ. დაკავებული ხარ? რით ხარ დაკავებული? რამდენი ხანია ვანაობ ადამიანო რით ვერ მოვრჩი? ჩემსავით თვეში ერთხელ ხომ არ იბანავებ? კაი, ახლა ნუ აზიადებ, სულ ეგრეც არ არის. მიდი ახლა მორჩი მალე და გამოდი ვითამაშოთ. მე თქვენ ერთ საიდუმლოებას გადანდობთ, ოღონდ ბლოფსის არ მოუყვეთ. მას ერთი ჯადოსნური ტელესკოპი აქვს, რომლიცაც სხვა პლანეტებს უყურებს. აუ, ხო მაგარია, პროფესორმა ცაბომ ჯადოსნური მტვერი რომ მოგვცა. ახლა ტელესკოპს შევაკეთებთ, ინგლისურს ვისწავლით და სანტა კლაუსი დედამიწაზე წაგვიყვანს საშობაოდ. და მერე იქ ალბათ ანიკასაც შევხვდებით და ნახავთ რა ლამაზია შობა დედამიწაზე. ხო, მეც ეგ სული მაქვს, სანამ წავალთ დედამიწაზე და ანიკას და ლუკას გავიცნობთ. სად არის ის კოლოფი? პროფესორმა ცაბომ რომ მოგვცა, შენ არ გქონდა? კი, აი. ვა, რა მაგარია. მაგრამ როგორ გავხსნათ ეხლა და არა სახურავი არა აქვს. მოიცა. You're such a sweet little pup. Oh, hello. My name is Annika, and this is my dog Max. What's your name? ვერ გაიგე რა თქვა ანიკამ? ჯერ თავის სახლს ელაპარაკებოდა და ვერ გავიგე ზუსტად რა უთხრა. მაგრამ მე ასე ყ გამარჯობათ, მე ანიტა ვარ, თქვენ რა ქვიათო? აუ, შეგიძლია რომ მეც მასწავლო ეგ როგორ თქვა, გამარჯობა და მე რა მქვია? კი, როგორ არა. აი მაგალითად გამარჯობა შეგიძლია თქვა ასე. Hello ან hi და მერე ახლა როგორ ვთქვათ, მე ვარ ბლოფსი. I am Blopsy. და ვიღაცას რომ გავიცნობ, როგორ უნდა ვკითხო, რა ჰქვია? როგორ და შეკითხები მაგალითად, what's your name? ინგლისურში იცი როგორ არის? რა გქვიას კი გეკითხებიან? შენი სახელი რა არის? What is your name? და ახლა ანიკამ თუ მკითხა, შენი სახელი რა არისო, როგორ ვუპასუხო? როგორ და ძალიან მარტივად. My name is Flopsy. აუ, რა მაგარია, ესე იგი რომ ვნახავ ანიკას ვეტყვი. Hello ანიკა. My name is Flopsy. ზუსტად ეგრე. ან შეგიძლიათ თქვა Hi Anika, I am Flupsi. მგონი ვიღაც მოვიდა. მოკლედ არ მოგასვენებენ რა. წამო ვნახოთ ვინ არის..